Kutaisi საერთაშორისო ფოტოფესტივალი ილო გაიხსნა. Ღონისძიების სლოგანია „იცხოვრე დარჩი“. Მასში ფოტოხელოვნები როგორც საქართველოდან, ასევე სხვა ქვეყნებიდან მონაწილეობენ. Აქტივობა ქალაქში 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. Ფოტოკონკურსი ილო 2006 წელს დაარსდა. 2022 წელს მას ახალი სტატუსი საერთაშორისო ფოტოფესტივალი ილო მიენიჭა. Festivalul მონაწილეობენ წელს მსოფლიოს 7 ქვეყნიდან წარმომადგენლები. Ფიქრობ, რომ წელს იქნება განსაკუთრებული ფესტივალი, რადგანაც წელს მონაწილეთა პროფესიონალიზმი მოიმატა, ასევე გვექნება ძალიან საინტერესო პროგრამა დამწყები ფოტოხელოვანებისათვის. Workshop-ებს ჩაატარებს ბატონი იური მეჩიტოვი და მაია დეისაძე ჩაატარებენ. Da, ასევე ჩვენთან ჩამოსული არის ორი პერსონალური გამოფენა, მათ შორის ცნობილი ფრანგი ფოტოხელოვანის ქალბატონ ნატალი ტუფენგჯანის, რომელიც არის აღიარებული ფოტოხელოვანი. Გარდა ამისა, ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო ექსკურსიები ქუთაისის ფოტომუზეუმში და იმ კულტურულ ადგილებში, სადაც უცხოელი სტუმრებისთვის კარგად იქნება, კარგად დაინახავენ ჩვენი ქალაქის კულტურულ ცხოვრებას, ისტორიას. ღონისძიებას თვითმმართველობის წარმომადგენლები დაესწრნენ. ქუთაისის მერმა იოსებ ხახალეიშვილმა ფესტივალი ოფიციალურად გახსნა. დღეს ქუთაისში ოფიციალურად გავხსენით ილოს ფოტოკონკურსის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც რამოდენიმე ათეული წელია შუას ქალაქში არსებობს. Festivalul formatul este scris de un promitat gaizat, de un promitat saieta, și o gata, și o de cuvânt de anarian. Monații lobi, da, din interesiari, ca muhatului, fotoconcursi, monații lobi, monații lobi, să dacă au și debit, țara s-a interesat, am trei ani programa, el de bat, ce în stana da, mi-a podat, mă uit, dau haura, au celebrat. Da, tu ai un gamo pena, mi se amunu, ce nu-i pătuie, ce nu-i concursa, trebuie să pătuie, da, pe rezbolo, supe, juri s-a netat, gamo volet, imți armate un fotograf, să nu le meți, mă uit, gamo, mă juri, am greșit fotoconcursi. Მნიშვნელოვანია ქუთაისის მსგავსი კულტურული ტრადიციების მქონე ქალაქისთვის მსგავსი ხასიათის ფესტივალი, მით უმეტეს როცა ის საერთაშორისო ხდება, 15 წელზე მეტ სიტვლის ფოტოკონკურს ილოს ისტორია და ძალიან ბედნიერი და ამაყივარ, რომ ვარ ამ ყველაფრის მონაწილე, მაქვს პატივი და ყველაზე მეტად რაც მიხარია ის, რომ არაერთი ქვეყანა მონაწილეობს, უფრო მეტი ვიდრე წინა წელს და ვფიქრობ კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს შეიძენს აღნიშნული ფესტივალი. Საკონკურსო პროგრამაში მონაწილეებმა ფოტოები თემაზე პორტრეტი წარმოადგინეს. Გამარჯვებულებს ჟიური გამოავლენს, რომელსაც მთავარი პრიზი ილო 2023 გადაეცემა. Აგრეთვე მონაწილეები 10 ნომინაციაში იქნებიან წარდგენილნი. Ფესტივალის საზეიმო დახურვის ცერემონია 2023 წლის 15 ოქტომბერს გაიმართება. Საინტერესო ნამუშევრები არის ყოველ წელს ზოგადად. Da, რომ მეც როგორც გულშემატკივარი და მხარდამჭერი ასე რომ ვთქვა ამ ფოტოკონკურსის, რაც შემიძლია ყოველ წელიწად ვცდილობ რომ რაღაცა აი კონცეფტი შევქმნა, წინა წელსაც ეხლაც ვცდილობ რაღაცა კონცეფტი შევქმნა ისეთი, შესაძლოა ქუჩაში გადაიყო თავისთავად, სტრიტ არტი იყოს არ რაღაცა, მაგრამ ვცდილობ რომ რაღაცნაირად ისე წარვადგინო ასე რომ ვთქვა ჩემი თავი, რომ როგორც შეეფერება ამ ფოტოკონკურსს. Მთავარი მიზეზი მონაწილეობას რატომ აღვღებულობ, რომ ქუთაისში ერთადერთი ფოტოკონკურსია, რომელიც თქვა თან ქუთაისში მოყვარულ ფოტოგრაფებს და პროფესიონალ ფოტოგრაფებს აერთიანებს და უბრალოდ ჩემი მიზანი არის ყოველთვის, რომ ეს ქუთაისური ფოტოკონკურსი და ფოტოფესტივლები ზოგადად უფრო საინტერესო გახდეს. ფოტოგრაფიის განვითარებისთვის აუცილებელია მსგავსი ტიპის ივენთების ალბათ ხშირად ჩატარება ამ ქალაქში. ჩემი ნამუშევარი არის ჩემ სეზონში გადაღებული, სახელი ქვია უბრალოდ ვინც არის მონაწილე ამ ფოტოში, ობიექტი შოთიკო, ჩემი ეზო, რა ვიცი, ისეთ მნიშვნელოვანი განსაკუთრებული სახელი არაფერი, უბრალოდ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის, რომ ჩემს იმ გარემოშია გადაღებული, სადაც მე გავიზარდე და სადაც მე ვცხოვრობ. ზალთან ფოტოს გადაღებას დიდი ხანია ვგეგმავთ და რამოდენიმე თვეა ხან ზალს არცალია ხან მე, მაგრამ ზალი ნამდვილად ისეთი გარეგნობა აქვს, ისეთი თვალები აქვს, რომ აი რომ შეხედა მისი სული ჩანს ამ თვალებს, შესაბამისად მინდოდა მისი გადაღება და როგორც იქნა მოვიცალეთ, სპეციალურად დავამთხოვოთ აი ამ ფესტივალს ილოს და გამოფინათ და რა ვიცი, ნახოთ ველოდებით რამე წარმატება თუ იქნება. ისეთი გამოფენა, ისინი დიდი ლეგენდარული ადამიანი როგორც ილო ფოტოგრაფი იყო,
პირველში ქუთაისში და საქართველოს ძალიან კარგად ისმობენ ამ ადამიანს და ძალიან ბედნიერი რომ წარდგა ჩემი ფოტოსესია. Da, მე ჩემ ფოტოს გარდა ყველა ვინც ამ მონაწილე ყველას უსურებ წარმატებას. Გამორჩეული შემოქმედი ფოტოპორტრეტისტი ილო ხახიაშვილი ეროვნებით ებრაელი გახლდათ. Ის მეორე მსოფლიო ომის შემდგომ წლებში დაეუფლა ფოტოგრაფიას და სიცოცხლის ბოლომდე ქუთაისის მასწავლებელთა და ხელოვნების სახლის პირველ სართულზე ფოტოსალონში მუშაობდა. Მისი მოკრძალებული ატელიეს ხშირი სტუმრები იყვნენ ცნობილი ქართველი და უცხოელი ხელოვანები, მწერლები, მხატვრები, რეჟისორები, მსახიობები, მომღერლები, მოქანდაკეები, სპორტსმენები, მეცნიერები, ინტელიგენციის წარმომადგენლები და რა თქმა უნდა უბრალო ქუთათურები. 2004 წელს მადლიერმა ქალაქელებმა მას ძეგლი და მუზეუმი გაუხსნეს.